Borjomshi 7 mais kalta fond sokhomis organizebit da saertashoris organizatsia puri msoplyosatvis mkhardajerit gaikhsna samdghiani treningi temit. Kalta mimart ojakhshi zaladobis sakitkhebze uzqebatashoris tanamshromlobis da koordinatsiis mishnaloba adgilobriv doneze. Training sestrebodnen adgilobrivi titmartvelobis tsarmadgenlebi dasavlet sakartvelos 15 munitsipalitetidan, romlebis gaizden kalta fond sokhomis mier chatarebul kulebebs. Adreul etapze mozaladis ktsevis korrektsiis mishnaloba და სწრაფი მოკვლევის პრეზენტაცია დასავლეთ საქართველოს 10 მუნიციპალიტეტში მერის წარმომადგენლების საჭიროებათა შესახებ. ტრენინგის მონაწილეებმა ამომწურავი ინფორმაცია მიიღეს ქალთა ფონდ სოხუმის ვებგვერდის ძალადობის მსხვერპლთა სერვისების ციფრული რესურს ცენტრის შესახებ. Dres pont sohumis inițiativă, ძალიან კარგი შეხვედრა გაიმართა, practiculat შეიძლება ითქვას, რომ 16 მუნიციპალიტეტის წარმომადგენელთან ჰქონდა შესაძლებლობა, რომ პირისპირ შეხვედროდით იმ ადამიანებს, ვინც ამ მუნიციპალიტეტებში ახორციელებენ არაერთ ძალიან მნიშვნელოვან პროგრამას, გენდერული თანასწორობის, ქალთა მიმართ ძალადობის, ოჯახში ძალადობის აღმოფხვრის კუთხით, შესაბამისად მოვისმინეთ ძალიან საინტერესო გამოცდილებები, რა თქმა უნდა, სპეციფიკა რეგიონების მიხედვით და მუნიციპალიტეტების მიხედვით. Განსხვავებულია, თუმცა პროგრამები თითქმის იდენტური არის და ძალიან მნიშვნელოვანი იყო და ინფორმაციული ჩვენი მხრიდან ამ მუნიციპალიტეტების გამოცდილებები იმ თვალსაზრისით, რომ აი საერთო პრობლემატიკაც გამოიკვეთა, ასევე გამოიკვეთა ის გამოწვევები, რაც ჯერ კიდევ რჩება და ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი ტიპის შეხვედრების ორგანიზება იმისთვის, რომ უფრო და უფრო ეფექტური პროექტები და პროგრამები განახორციელოთ, რა თქმა უნდა, ერთმანეთის მხარდაჭერით და ერთმანეთის გამოცდილების გაზიარებით. მნიშვნელოვანია ის ფაქტიც, რომ თქვათ ისიც, რომ ქალთა მიმართ ძალადობა და ოჯახში ძალადობა და თუნდაც გენდერული თანასწორობის საკითხები უფრო და უფრო აქტუალური ხდება, იმიტომ რომ აქაც იყო დღეს ჩვენი შეხვედრისას საუბარი, რომ 5 წლის წინ ამაზე არავინ არ საუბრობდა, არსებობდა პროგრამები, პროექტები, აქტივობები, რომელთაც არავინ არ სარგებლობდა. შესაბამისად დღეს არის ერთეული შემთხვევები, არა გვაქვს ისეთი მასშტაბური რიცხვი მუნიციპალურ დონეზე, თუმცა უკვე წარმატებად შეიძლება ჩაითვალოს, რომ ადამიანები აღარა აქვთ ის კომპლექსი და სტერეოტიპების მსხვრევად შეიძლება ჩავთვალოთ ის ფაქტი, რომ მათ ღიად შეუძლიათ ამაზე საუბარი და თავისი საჭიროების დაფიქსირება. ასე რომ ვთვლი, რომ მსგავსი ტიპის შეხვედრები არის ძალიან მნიშვნელოვანი, თითოეული ჩვენგანისთვის დარწმუნებული ვარ, განსაკუთრებით გენდერული თანასწორობის საბჭოს წარმომადგენლობისთვის, რათა ჩვენი ინიციატივით დაიგეგმოს და შეთავაზებული იქნას აღმასრულებელი ხელისუფლების მიმართ ისეთი პროექტები, რომელიც უშუალოდ დაეხმარება ქალბატონებს და ასე რომ არამხოლოდ ქალბატონებს, არამედ ოჯახებს, რომ დაძლიონ მათ წინაშე არსებული პრობლემები და გამოწვევები, რომელიც უკავშირდება გენდერული თანასწორობის საკითხებს, ოჯახ ქალთან მიმართ ძალადობას, ოჯახში ძალადობის საკითხებს და დარწმუნებული ვარ, რომ არაერთ მნიშვნელოვან ინფორმაციას წავიღებთ ამ შეხვედრის შემდეგ, კონტაქტს, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ჩვენს კოლეგებთან და ბევრი საინტერესო აქტივობის საბაბი იქნება აღნიშნული შეხვედრა ტრენინგი, რომელიც ფონდის სოხუმის მიერ არის დაგეგმილი. Ფონდ სოხუმთან არაერთჯერ მქონია ურთიერთობა ტრენინგებთან დაკავშირებით სხვადასხვა საკითხებზე და ვარ მათთან ძალიან ახლოს, შეიძლება ასე ითქვას, და მათი თაყვანის მცემელი, მაგრამ დღეს უკვე მიეცა ჩვენს მუნიციპალიტეტს, ჩოხატაურის მუნიციპალიტეტს საშუალება, რომ ფონდი სოხუმი შემოსულიყო ჩვენთან და ისეთ მნიშვნელოვან, უმნიშვნელოვანეს თემაზე, რაც არის ქალთა მიმართ ძალადობა და ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა მიმართ, ნუ ამ ძალადობის პრევენციის, აღკვეთის და ასე შემდეგ მსხვერპლის დახმარების პროგრამებში ფაქტიურად ჩართული ყოფილიყავით და დაგვეძლიერებინა ის პროგრამები, სოციალური პროგრამები, რაც ამ მიმართულებით დღეისათვის, რა თქმა უნდა, არის ჩვენს მუნიციპალიტეტში, მაგრამ დღევანდელი შეხვედრა, ტრენინგი იყო ძალიან მნიშვნელოვანი და არის, რომელიც გაგრძელდება კიდევ 3 დღე, სადაც 16 მუნიციპალიტეტი ღეს მონაწილეობას და დღეს გავეცანით აი ამ 16 მუნიციპალიტეტის გამოცდილებას ამ კუთხით და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჩვენთვის ის, რომ ზუგდიდის მუნიციპალიტეტის გამოცდილება, სადაც უკვე ისინი დიდი ხანია ამ მიმართულებით მუშაობენ და არის ძალიან ნაყოფიერი
და ძალიან შედეგიანი. Სწორედ აი ამ გამოცდილებას ვიღებთ, ამ გამოცდილებებს ვიღებთ დღევანდელი ტრენინგისგან და აუცილებლად დავგეგმავთ მას ჩვენს მუნიციპალიტეტში. Ძალიან დიდი მადლობა ფონდ სოხუმს ამისთვის და მომავალშიც ვიმედოვნებთ, რომ არ შეწყდება ჩვენი თანამშრომლობა. Დღეს მონაწილეობას ღებულობთ ფონდი სოხუმის მიერ ორგანიზებულ შეხვედრაზე, სადაც მონაწილეობენ ჩვენი კოლეგები მუნიციპალიტეტებიდან და არის ძალიან საინტერესო საკითხები, როცა უზიარებთ ერთმანეთს ჩვენს გამოცდილებას, განსაკუთრებით გენდერულ და ძალადობის სფეროდან მიმართულებით გაწეულ მუშაობაზე, პროგრამებზე და ასე შემდეგ. Საინტერესოა ის გამოცდილებების, რომელიც ჩვენ დავაგროვეთ ამ გარკვეული წლების განმავლობაში, განსაკუთრებით ფონდის სოხუმთან თანამშრომლობით. Წლები გვაკავშირებს ამ თანამშრომლობის ერთობლივი მუშაობით. მუნიციპალიტეტის მიერ დაგროვილი გამოცდილება, რომელიც ასევე მიღებულია სხვათა გამოცდილებიდან, ასევე მიღებულია იმ თანამშრომლობის, რომელსაც ფონდის სოხუმი ეწეოდა ჩვენ, თან მიმართებაში ჩვენს დაგვიგროვდა გარკვეული გამოცდილება და ვცდილობთ, რომ ჩვენს კოლეგებს ამ დღეებში გაუზიაროთ ის მიმართულებები, რომელიც ჩვენთან წარმატებულად არის დანერგილი. განსაკუთრებით საინტერესო გახდა ჩვენი კოლეგებისთვის უწყებათა შორისი კომისიის მუშაობა, რომელიც ჩვენთან დაინერგა პირველად და ორი წელი ადაპტირებულია ეს მუშაობა და ჩვენს კოლეგებსაც ვაჩვენოთ გვინდა მისი ეფექტი, მისი წარმატება და გვინდა ურჩიოთ, რომ თვითონაც შეიძლება იფიქრო ამ მიმართულებით ამ მექანიზმის დანერგვაზე. Უწყებათა შორისი კომისიის ეფექტურობა ძალიან თვალსაჩინოა, იმიტომ რომ აქ გაერთიანებული არის ის უწყებები, რომლებსაც ფუნქციონალურად ევალება ძალადობის მსხვერპლებთან მუშაობა და ეს ყველა თავმოყრილია ერთ მუნიციპალიტეტში და საინტერესოა, როცა მათ გამოცდილებას ერთმანეთს უზიარებთ. ჩვენ ამისი ანალოგი ქონდა, ერთხელ ფონდის სოხუმის მიერ იყო ჩატარებული ზუგდიდში ასეთი ბრგვალი მაგიდა, სადაც ანალოგიური უწყებები მონაწილეობდნენ და ქონდა იმის აი აუცილებლობა, ჩავთვალეთ აუცილებლად, რომ შეიძლებოდა ესეთი მუდმივ მოქმედი კომისია ქონოდა. ამის შემდეგ გამითარდა ისე, რომ ჩვენ ჩამოვაყალიბეთ ეს კომისია და ვთვლითონ ძალიან ეფექტურია. ხდება ინფორმაციების გაცვლა, აქ ხდება სტატისტიკების წარმოდგენა უწყებებიდან, რაღაც кейსების ოპერატიული გადაწყვეტა და უამრავი მიმართულება, რომელიც ძალიან სასარგებლოდ გვეჩვენება თანამშრომლობისათვის და ამიტომ მურჩევ ჩვენ კოლეგებსაც ამ მიმართულებით მუშაობას. Ტრენინგზე მოწვეულმა ტრენერმა, საქართველოს მთავრობის ადმინისტრაციის ადამიანის უფლებათა სამდივნოს უფროსმა მაკაფერაძემ მონაწილეებს მიაწოდა ინფორმაცია საქართველოს საერთაშორისო ვალდებულებებსა და საერთაშორისო პლატფორმებზე მონაწილეობის, ადამიანის უფლებათა დაცვის, გენდერული თანასწორობის, ქალთა მიმართ და ოჯახში ძალადობის საკითხებზე პოლიტიკის კოორდინაციის მექანიზმებზე. ექსპერტმა ადამიანის უფლებების საკითხებში გოგა ხატიაშვილმა ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებისთვის ისაუბრა სტამბოლის კონვენციის როლზე კომპლექსური და კოორდინირებული პოლიტიკის განსახ ხორციელებლად ქალთა მიმართ ძალადობის წინააღმდეგ ბრძოლის სფეროში. ტრენინგის ფასილიტატორი გახლდათ ქალთა ფონდ სოხუმის თბილისის წარმომადგენლობის ხელმძღვანელი ეკატერინე გამახარია. Ქალთა ფონდი სოხუმი აგრძელებს უკვე ტრადიციულ ტრენინგების ციკლს ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებთან, რომელიც ამჯერად ეძღვნება ქალთა მიმართ ძალადობის პრევენციის და ეფექტიანი რეაგირებისთვის უწყებათა შორისო თანამშრომლობას, რეფერალური მექანიზმის ყველა აქტორების, ასე ვთქვათ, კოორდინირებული მუშაობის მნიშვნელობას, ინფორმაციის გაცვლას და რა თქმა უნდა, აი ამ თანამშრომლობის უზრუნველყოფის გზებს. მაგრამ ბუნებრივია, ეს არ არის ერთადერთი მიზანი და მიზეზი, ასე ვთქვათ, ამ შეკრებისა და ამ ტრენინგისა. ჩვენთვის ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ შემთხვევაში იმასაც, რომ ამ პლატფორმაზე ჩვენ გვეძლევა შესაძლებლობა გავაძლიეროთ ქალთა ფონდის სოხუმის და ჩვენი პარტნიორი მეგობარი მუნიციპალიტეტების თანამშრომლობაც, გავცვალოთ სიახლეები ერთმანეთში, ასევე უზრუნველყოფ
ხოლოდ მუნიციპალიტეტებს შორის ქსელური მუშაობა მივცეთ შესაძლებლობა გაუზიარონ ერთმანეთს ის სიახლეები, ის პროგრესი, ის მიღწევები, რომელიც დღეს იკვეთება მათ მუშაობაში და ჩვენი გამოცდილებით ეს არ არის უბრალოდ ინფორმაციის გაცვლის, ასე ვთქვათ, კარგი შესაძლებლობა. Ეს არის ძალიან სერიოზული წინაპირობა იმისა, რომ მომავალი შეხვედრებისთვის უკვე მუნიციპალიტეტები ფაქტიურად უზიარებენ იმ მიღებული, გაზიარებული პრაქტიკის თავის მუნიციპალიტეტებში დანერგვის, ასე ვთქვათ, პრაქტიკულ კონკრეტულ მაგალითებს. Ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ამოცანა ამ ტრენინგების და ამ შეხვედრების და ბუნებრივია ჩვენ ამ მიმართულებით მუშაობას კიდევ უფრო მეტად გავაძლიერებთ და გავაგრძელებთ. Treningis dasasrulis monatsile municipalitetebis tsaromadgenelta mier zugdidis magalitse moxta kalta mimart zaladobis tsinaagdeg brzolis mimartulebit kankhortsielebuli programebis miqtsevebis arsebuli gamozovebis koordinatsiis gaumjobesebisatvis gegmebis prezentatsiebi da shejamebiti diskussia.